საქმიანობის საათები Forex-ის ბაზარზე. როგორც ვიცით, Forex-ის ბაზარი 5 დღე 24 საათის განმავლობაში ღიაა. ეს ნიშნავს, რომ როცა მოგვესურვება, შეგვიძლია შევიდეთ ბაზარზე და განვახორციელოთ ვაჭრობა. და მაინც ამ დროის განმავლობაში კონკრეტული განსხვავებები შეიძლება არსებობდეს. ეს განსხვავებები შეიძლება გამომდინარეობდეს ტრანზაქციის სეანსის ან ტრანზაქციის შესრულების დღიდან. Forex-ის ბაზარზე საყურადღებო ტრანზაქციების ყველაზე მნიშვნელოვანი საათებია სიდნეის, ტოკიოს, ლონდონის და ნიუ-იორკის სეანსები. მერყეობის და მოცულობის თვალსაზრისით ყველაზე დატვირთული საათებია ტოკიოს და ლონდონის და ნიუ-იორკის სეანსების გადაკვეთის საათები. იაპონური იენი ყველაზე მაღლად ნავაჭრო ფულის ერთეულებს შორის მესამეა. შესაბამისად, იაპონია მსოფლიოში Forex-ის ყველაზე დიდი ცენტრებიდან ერთ-ერთია. აქედან გამომდინარე ტოკიოს სესია აზიის ბაზრისთვის მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. ტოკიოს სეანსზე ძირითადად კორპორატიული ინვესტორები და ეროვნული ბანკები ახორციელებენ ტრანზაქციებს. აღნიშნულ სეანსზე ლიკვიდურობა შეიძლება ძალიან დაბალი იყოს, რაც მოკლევადიანი ყიდვა-გაყიდვის ოპერაციებისას კარგ შესაძლებლობებს ქმნის. ტოკიოს სესიისას ავსტრალიიდან, ახალი ზელანდიიდან და ჩინეთიდან მოსული მნიშვნელოვანი სიახლეები ბაზარზე მერყეობის ცვლილებების მიზეზი შეიძლება იყოს. ტოკიოს სესიის შემდეგ იხსნება ლონდონის სესია. მსოფლიოს ყველაზე დიდი ფინანსური ბაზრის მქონე ლონდონი Forex-ზე ვაჭრობის მოცულობის მხრივ ყველაზე დიდია. ლონდონის სესია დღის განმავლობაში მერყეობის და ვაჭრობის მოცულობის თვალსაზრისით დროის ყველაზე გადატვირთული მონაკვეთია. განსაკუთრებით ამ სესიის ფარგლებში მომხდარი ტრენდის ცვლილებები Forex-ის ინვესტორებს მნიშვნელოვან შანსებს თავაზობს. ლონდონის სესიისას ძირითადი სავალუტო წყვილებისთვის სპრედი მინიმუმზე ეცემა. ლონდონის და ნიუ-იორკის სესიების საათების გადაკვეთისას მერყეობა ყველაზე მაღალ დონეს აღწევს დღის განმავლობაში. ბევრი მნიშვნელოვანი ეკონომიური სიახლე სწორედ ნიუ-იორკის სესიისას ცხადდება. რადგან Forex-ზე ვაჭრობის თითქმის 85%-ისთვის გამოიყენება დოლარი. ნიუ-იორკის სესიისას ფასის თვითონ ცვლილებას აქვს გლობალური გავლენა. პარასკევ დღეს ბაზრის დახურვამდე ღია პოზიციის მქონე ინვესტორები ბოლო ოპერაციებს ნიუ-იორკის სეანსზე ახორციელებენ. რადგანაც ნიუ-იორკის სეანსზე მოსალოდნელია მნიშვნელოვანი ფასის ცვლილებები, ამ დროს ყურადღებით უნდა ადევნოთ თვალყური ბაზარს. ახლა კი გადავხედოთ, რომელია იდეალური დღე ვაჭრობისთვის. Forex-ის ბაზარზე მერყეობა შედარებით ნაკლებია ორშაბათობით და პარასკევს დღის მეორე ნახევარში, ხოლო სამშაბათს, ოთხშაბათს და ხუთშაბათს მერყეობა შედარებით მაღალია. როცა შუაკვირაში მერყეობა იმატებს, ბაზრის სიღრმე მაქსიმუმ დონეს აღწევს. ყველა, ვინც საქმიანობს Forex-ის ბაზარზე, თავისით უნდა აღმოაჩინოს ის სესია, სადაც მისი სტრატეგია იქნება უფრო წარმატებული.